Tilam Shudobisam, Sahl Muzeum, Sertul Mamakurebel, Mak Argadicis, Rom Chuen Subrikashi, Aram Holod, profesionali Helovane Bihutebian, Aramedisetti, Adamiane Bits, Rom Lebmat, Shesadzlo Helovane Bits, Nici Sakutar Taushi, Guyana Muachines. Tumta Masmere, Amadamiane Bits, Horeba Radicalura Ceitsuala. Soreda Setia, Chuen Drevandeli, Siujetis, Gmiri Kalbat, Oni Tamar Sheruashidze. Romelit Samutis Lisasakshik, Lau Student Igahtam, Profesiul Colegi Chabara, Sheis Aula Tekis Helovane Bada, Sheis Leba Itkasrom, Ahalit Horeba Daitro. Ახალ პროფესიასთან ერთად. Თამარ შერვაშიძე პროფესიით ქიმიკოს-ანალიტიკოსი გახლავთ და ერთ საბედისწერო შემთხვევამდე ავტოავარიამდე საკუთარი პროფესიით მუშაობდა. ძიმე ფიზიკური ტრამვის შემდეგ გადაწყვიტა იმისთვის რომ უსაქმოდ არ დარჩენილიყო ისეთი საქმე შეესწავლა რომლის გაკეთებასაც სახლშიც შეძლებდა. ახლა ქალბატონი თამარი 70 წლის გახლავთ თუმცა როდესაც ნახავთ სიუჟეტს დარწმუნდებით რომ ასაკი მხოლოდ ციფრებია. Ფიქრობ ქალბატონი თამარ შერვაშიძე ბევრი ადამიანისთვის შეიძლება გახდეს Stimulis momcemi da magaliti imisa rom nebismier asakshi sheizleba istavlo akhali ganvitarde da itskhovro aktivuri sazogadoebrevi tskhovrebit. Ramodenime tslis ukan zustad chemi sakhlis tsin mokhti avariashi. Imdenat mzimet viqavi, ro gamovidodi aravis egona. Mere nelnela davitsqe siaruli stavla, laparaki, tsnoba adamianebis da shemdeg ukve shvilebs utkhari rom iqidet ekhla patara kompyuteri da upaso kollejebs vezebdi. Viqavi, me moni 60 tslis daakhloobit, jer nakhe mebageobis kollegi, is davamtavre, visstavle mebageoba. Şemdeg meputkreoba da tekas mivaklie kolegi iqo mermisi. Chem shulebsats etsineba da akhla kide rasapireba da vapirem kide rom itsodet. Iseti kargi masstavlebeli shemxta. Imdeni rame masstavla. Profesiuli sastavleblebi ekhmareba adamianebs daikharjon fizikuradats da sulieradats. Ai art terapia printsipshi. Sereti profesias gazlebs. Shimshilit ar moqtebi. Tan vinkurnale, tan akhali sakmeebi visstavle. Ar davmala, 70 წლისა ვარ, ჩემი სამეგობრო, ოგნებულები არიან, როგორ არ დაიღალეთ არა, მაგრამ ენერგიულად გრძნობ თავს, მართალია ახლა მე ის თამრო აღარა ვარ, რაც ვიყავ, მაგრამ კარგად ვარ. Მე მგონი ახლა ვიწყებ ცხოვრებას. Ასაკში რაც ბევრ რაღაცას სხვანაირად უყურებ. Ახლა მე რო წიგნებს კითხულობ, იმდენი რამე აღმოაჩინე, რომელიც ადრე არ შემიმჩნევია. Მე არ ვცემ პატივს ასეთ ადამიანებს, რომლებიც წუწუნებენ. Უპირველესად შენ უნდა იყო კარგად, რომ სხვას დისკომფორტი არ შეუქმნა შენი ცუდად ყოფნით. Არ შემიძლია მე უკვე 70 წლისა ვარ და მე მომხედეთ. Კარგით რა. Პირიქით შენ უნდა გვერდში დაუდგე. Sami Vajishvili-s patroni var me. Ki meunebian zamkatsri iqavio, aghalgazdobashio da. Savli dziri mtsare aris, qveloperi aris mtsare tavidan ro iqs, magram kentseroshi gatkbildebis. Vakhushti Bagrationis nakhatebi ro vnakhe am droshagerbebis. Ძალიან მომიდა უფრო კარგად გავეცანი და შემდეგ უკვე დროშა გერბების გადატანა დავიწყე თექაზე. საერისთავოების დროშა გერბებია. Გამოფენაზე მეუნებოდა მასწავლებელი მე რომ იმდენი გაქვთა ისეთი საინტერესო რომ გააკეთე გამოფენაო და მე ცოტა მერიდებოდა ახლა რომელი დიდი მხატვარი და შემოქმედი ვარ მეთქი ცნობილი რომ გავაკეთოთ ხო მაგრამ ნუ ყველა მეუბნებოდა და გავბედე გადავლახე ჩემი სიმორცხვე და ძალიან ბევრი მოვიდა ჩემი ახლობლები ნაცნობები ძალიან მოეწონათ და ესე გათამამებული ვითომ შემოქმედი ვარ
Ძალიან დიდი მადლობა თამთას ჩვენი ახალი სტუმრის გაცნობისთვის და მართლა საინტერესოა ხო როგორ შეიძლება ადამიანმა ახალი ცხოვრება დაიწყოს ან ხელოვნებით რომელიც რომელსაც აქვს ისეთი თვითონ იმიჯი რომ ხელოვნებით ფულს ვერ შევი ძალიან კარგადაც იშოვი ფულს თუკი შენ შენს თავს მიუძღვის შესაქმეს და სწორად გათვლი ასევე შენს სეგმენტს ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თქ არის ძალიან ძალიან დაფასებული ხელოვნება საქართველოს ეს ძალიან მიხარია.